Coalition Damuk with the Belda Gamchur Valley Martha Julebis Twistino Burjana Zeshta, Honizabis, Tema, Mimdinare, Sasamartlo, Reforma, Dami Martulebitsa, President of Candidate Samo, Hedwaigo. Coalition Uzda, Tara Sam Torbosarti and MC Sinam, Archibam de Quelasa, President of Candidates of the Band. Ჩვენთვის მნიშვნელოვანია ის რომ დაცვის დაბრალდების მხარეს კონდეს თანაბარი უფლებები და ისიც რომ დაზარალებული უფლებები იყოს ყოველთვის დაცული. Ამ და სხვა საკითხებზე ჩვენ დღეს ვისაუბრებთ არასამთავრობო ორგანიზაციებთან. Კოალიციამ დამოუკიდებელი და გამჭვირვალე მართლმსაჯულებისთვის პრეზიდენტობის კანდიდატებს ყველას შესთავაზა შეხვედრები სასამართლო თემაზე, რეფორმაზე სამჯელოთ, იმიტომ რომ მიუხედავად იმისა რომ არსებობს ხელისუფლების დანაწილების პრინციპი, პრეზიდენტი მნიშვნელოვან როლს ასრულებს სასამართლო ხელისუფლების ფორმირების საკითხში.